салам მეგობრებო სવારაოდეთ ყველამიც ერთ აგანიშნული სიტუაციის შესახებ რომელიც განვითარდა криптовалюტის ბირჟა Binance-ის გარშემო თუმცა დღევანდელ ვიდეოში მაინც გადავწყვეტ რომ მოკლედ გაგიზიაროთ ჩემი აზრი იმასთან დაკავშირებით თუ რატომ მოხდა ეს და საბოლოო ჯამში რა შედეგი ექნება ამ ყველაფერს криптовалюტის სამყაროსთვის თუმცა სანამ ვიდეოს თემაზე გადავალ, მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა უთხრა იმ ხარდაჭერისთვის, რომელიც თქვენ გამოხატეთ ჩემს ბოლო ვიდეოებში. ყველას ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, მე არ ვაპირებ YouTube-ის მიტოებას განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც თქვენგან დავინახე ასეთი კაფიო მხარდაჭერა. асрочноу чел режимში გავაკრძალებთ მუშაობას. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოს თემაზე, როგორც იცით, криптовалюტის бирჯა Binance ამერიკის სხვადასხვა регуლატორების მიერ იქნა დასანქცირებული, მიმნინარევობდა გამოძიებები როგორც CFTC-ს, ასევე ამერიკის იუსტიციის სამინისტროს მიერ бирჟასប្រალატედებოდა პოლიスカთეთრებასთან დაკავშირებული საქმეანობა და საბოლოო ჯამში როგორც იცით, Sizim გააფორმა ერთგვარი შეთანხმება ამერიკის მთავრობასთან. биржада танხუდა 4 მილიარდ 300 მილიონი დოლარის ჯარიმის გადახდა ხოლო სიზი მომარეთქვა საკუთარ თანამდებობაზე რომელიც ეკავა криптовалюტის биржа Binance-ში იგი წარმოადგენდა бирჟის генераალურ დირექტორს მისი ადგილი დაიიკავა რიჩარდ ტენგმა რომელიც წარმოადგენს საკმაოდ გამოცდილ ფინანსის და კარგ მენეჯერს ამიტომაც ფიქრობ რომ бирჟას არანაირი პრობლემა არ ექნება самоуმავლოთ რაღაც თქმა უნდა ძალიან ბევრი ადამიანის შეშინი და პირველივე სიახლაზე მათ დიდი რაოდენობის თანხები გაიტანეს бирჯიდან დაახლოებით 1 მილიარდზე მეტი გაიტანეს პირველ 24 საათში. აღნიშნული ნეგატიური ინფორმაცია სასევე მოკლებ ვარდნა მოყვა ბიტკოინისა და კრიპტოალტიც ბაზრებზე, თუმცა როგორც ხელთრაიმე ნიშნულოვანი არ მომხდარა. ამ თემას ცოტა მოგვიანებით განვიხილავთ. თავად სიზი გამოცხადდა სასამართლო პროცესზე, მან აღიარა დანაშაული და თქვა, რომ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა იმქმედაებებისთვის, რაც ჩაიდინა. Power Cizis მოუწევს 50 მილიონი დოლარის ჯარიმის გადახდა, ხოლო სასამართლო პროცესიდან იგი გირავს საფუძველზე გათავისუფლეს, მან 175 მილიონის გირავო გადაიხადა იმისათვის, რომ სასამართლო პროცესამდე ყოფილიყო თავისუფალი, პროცესი ჩატარდება 2024 წლის 23 თებერვალს. تام პერიოდის განმავლობაში სასამართლო მასობლებაც მისცა რომ араबेटის გაერთიანებულ საემიროებში დაბრუნებული იყო. თლიანობაში იმ მუხლების გათვალისწინებით, რაშიც ედა ბრალი სიზიის, მას 10 წლიანი პატიმრობა ემუქრებოდა, თუმცა გამოძიებასთან სამართლებრივი შედეგად მას შესაძლოა მაქსიმუმ 18 თვიანი პატიმრობა მიუსაჯონ და არეკნება უცილებელი მისი. ამ პერიოდის განმავლობაში ციხეში ჩასმა შესაძლო მასაც მიუსაჯონ. შედა პატიმრობა ისევე როგორც ეს გაკეთდა ბიტმექსის გენერალურ დირექტორის არტური ხეისის შემთხვევაში. ის დასაწყისიდან ძალიან აქტიურად მიმდინარეობდა Crypto World-ის бирჟის წინააღმდეგ ნეგატიური კამპანია, მეური ელოდა კიდევაც მის დახურვას და FTX-ის განმეორებას. ხოლო წარმოიდგინეთ მეგობრებო, რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, ბინანსი რომ გაკოტრებულიყო და FTX-ის სცენარი განმეორებულიყო, ეს იქნებოდა კატასტროფა Crypto World-ის სამყაროსთვის. შესაბამისად, იმასთან შეدارებით რაც შეიძლებოდა მომხდარიყო, ყველაფერი ბევრად შეილა ბაითკოს მარტივად წარიმართა, ბირჟა უბრალოდ გადაიხდის 4.3 მილიარდ ჯარემას და ჩვეულებრივად გააგრძელებს მუშაობას. რა თქმა უნდა, მასზე ზედამხედველობას შეინარჩუნებს ამერიკის თაურობა მომდევნო 5 წლის განმავლობაში, ისინი გააკონტროლებენ ფინანსურ ოპერაციებს, იმისათვის რომ ბირჟამ არ დაარღვიოს ხელშეკრულება, თუმცა მთლიანობაში ბირჟას არც დახურვაა მოკრება, არც გაკოტრება. მისი ген директорი საკმაოდ გამოცდილი და პროფესიონალი ადამიანი არის შესაბამისად ჩემი აზრით Binance ამეთაბზოვკე არაფერი აღარემუქრება. ახლა მოდით განвихილოთ მეგობრებო ის საკითხები თუ რატომ შეიძლება მომხდარიყო ასე. როგორც იცით ამ წელს დასაწყისიდან ბირჟას აქტიურად შეუਤੀეს ამერიკის სხვადასხვა დეპარტამენტებმა და ძალიან მალე ცნობილიც გახდა იმის შესახებ რომ Blackrockი გეგმაოს Bitcoin spot ETF-ის გაშვებას. რა თქმა უნდა ამის დანამდვილებით თქმას შეუძლებელია თუმცა არსებობს კრიპტო საზოგადოებაში მოსაზრება იმის თაობაზე რომ Binance-ი წარმოადგენდა უბრალოდ მნიშვნელოვან კონკურენციას და BlackRock-მა გადაწყვიტა მისი ჩამოშორება. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება მას არ გაუჭირდებოდა ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ BlackRock-ი წარმოადგენს ფაქტიურად უсаზღურო ძალაუფლების მქონე სტრუქტურას, რომელიც აკონტროლებს ამერიკის ბაზრის თითქმის 50%-ს Vanguard-ის ფონდთან ერთად კი თითქმის 100%-ს. თლიანობაში, მე გობრებობ მე ვიზიარებ ნაწილობრივ ამ Azers, დარწმუნებული ვარ რომ BlackRock-ის ხელი ამ ყველაფერში ურევია. რა თქმა უნდა, მათ ბირჟა ვერ ან არ განადგურეს, ეს უკვე ჩვენ ნამდვილად არ ვიცით რა ინტერესი ამოძრავებდათ მათ, თუმცა ფაქტია რომ ბირჟამ საკმაოდ ეროვნულოვანი რეპუტაციული ზიანი მიიღო და ადამიანების საკმაოდ დიდ მანაზილმა დატოვა ეს პლატფორმა რაც BlackRock-ისთვის მეტად ხელსაყრელია. რა თქმა უნდა, ეს არის მოსაზრება, ამის არანაირი მტკიცებულება ჯერჯერობით არ არსებობს, ნახოთ სამომავლოდ შესაძლოა ეს მტკიცებულებებიც გაჩნდეს, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ამას უკვე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ولاсом товари არის ის რომ კრიპტოウォლტის სამყარო გადაარჩა ძალიან დიდ крахს რომელიც შეიძლება და გამოიწვია Binance-ის დახურვასთან დაკავშირებას შესაბამისად ეს ნეგატიური ფაქტორიც გადალახული არის რაც კიდევ ერთი დიდი პლუსი არის კრიპტოウォლტის სამყაროსთვის აი ასეთი სიტუაცია გვაქვს მეგობრებო Binance-ის გარშემო მე პირადად ვაგრძელებ მასზე მუშაობას რა თქმა უნდა თუ გაქვთ რაიმე ეჭები და თუ სარგებლობთ კომფორტულად бирჟაზე, შეგიძლიათ ნებისმიერ სხვა ნორმალურ бирჟაზე გადახვიდეთ. მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით Binance არაფერი არემუქრებად, თუმცა რა თქმა უნდა, არავის არაფრისკენ არ მოგიწოდებთ. დღეისათვის სულ ეს იყო, இმედი მაქვს რომ ვიდეო მოგეწონათ და სასარგებლო იყო. თუ კი ასე არის, შეგიძლიათ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი BitDealer-ი, ყველა სასარგებლო ლინკი მათ შორის ცივი საფულეების ტრეზორის და ლეჯერის ლინკებიც არის ვიდეოს აღწერაში, ამიტომაც თუ გადაწყვეტთ რომ გაიტანოთ конек группе вот от с усафолезе გამოიყენეთ فيديو сквейч მოცემული ლინკები მე კი ამით დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა შეხვდებით ძალიან მალე дроებით